ღმერთმა დალოცოს კამანი, სადაც ჩვენ ვართ, ღმერთმა დალოცოს აფხაზი ხალხი, ღმერთმა დალოცოს ქართველი ხალხი, ყველა სიკეთე და გახარება მოგცეთ ჩვენს მასპინძლებს, იმ აფხაზებს, ვინც ჩვენ აქ მოგვიყვანა და მადლობელი ვართ ღვთის და ჩვენი უწინესის, რომ ასეთი დიდი იშვიათი შემთხვევა მოგვანიჭა ღმერთმა. აქ ვართ ამ კედელთან, აქ მდებარე საფლავებთან და საფლავთან, ჩვენი წმინდა მამების და გვწამს, რომ წმინდა ვასილისკოს ლოცვით, წმინდა იოანე ოქროპირის ლოცვით სიკეთე მოგვეცემა ჩვენ, დიდი სიბრძნე და დიდი მომავალი. დალოცოს ღმერთმა ჩვენი ქვეყანა, დალოცოს ჩვენი უწმინდესი პატრიარქი და ყველა მისი სამსხსო. ამინ.